Kaspis municipalitetshi etnikuri azerbaijanelebit dasakhlebul sofel Changilaris mosakhleobam saprotesto aktsia avtobanze gamarta. Adgilobriobebi ambobe rom sakhelmtsipo mat sofelshi shesasrueli isgza gadauqeda, romlitats isini tslebia sargebloben. Mativet tkmit magistralze damtsavi konstruktsiis damontazhebis shemdeg soflamde misasvelat 3 kilometrit upro gdzeli gzis gavla utsebt. Amas vichivleb, amase nervulob, amase ვასუიადებ რომ ეს გზა გაიხსნა ჩვეულებრივი გზა იყოს ჩვენი ეს 100 წლის გზა არის რატო ვიყოთ ახლა ეს დავჩენილი მარშრუტკები არ აჩერებენ გუშინ გადავედი ბადრულმა მეჩხუბება რატო იწრები აქედან მანდი და მანქანამობა დაეჯახები მეც ოჩახი მყავს არა შვილები გამ რატო უნდა დამეჩახოს მანქანა ჩვენ არა გვაქვს გზა ჩვენ თუ ჩაგვედეს რაღა გვინდა რაზე ვიცხოვროთ აკა ძაბალთა ქედან რაში გზაც არა გვაქვს მაშინ გადაგვაქვს მოგცეს ჩვენი სახლების ფული ჩვენ ძაბალთა ქედან ისე და ჩვენ ადგილი აღარა გვაქვს აკა არ მოგცემ იმისი საშუალებას აკა მოდის ხალხი ტრასაზე და პატრული მოდის აშინებს ხალხსა არ გამოხვიდეთ რამდენიმე კაცი არ გამოვიდა დღეს პატრული აშინებს რატო მოდია მილიციის უფროსები ჩვენ სოფელში ჩვენ რა დავაშავეთ ჩვენი გზა გვინდა გზის გახსნასთან ერთად ადგილობრივებმა სოფელში არსებული სხვა პრობლემების მოგვარებაც მოითხოვეს. აქციის მონაწილეებმა თქვეს, რომ ჩანგილარში არ არის სასმელი წყალი და ამორტიზებულია საგზაო ინფრასტრუქტურა. გარდა ამისა, 70 კომლიან სოფელში არ არის სკოლა და არც საზოგადოებრივი ტრანსპორტი დადის. სკოლა ჩვენ არ გვაქვს, ჩამოდის სოფელში ნახეთ, 70 კომლი წყური. წყალი და სალივი წყალი არ გვაქვს, სარწყავი წყალი არ გვაქვს. არა ამ რით ვარსებობთ. ამ არა ვარსებობასაც არ ვჩივი ვართ, არ ვყვირი ვართ. ვიძახეთ ერთადერთი გზა, დილით მივიდივართ ყველა სამსახურში, ბაზარში ხილი ვიყიდოთ ლუკმაყურის გულისთვის. აქედან ვერ გადავდივართ იქ, მარშრუტ კარგი ვიჩერებთ, იქიდან არ მოვყევართ. რო დღეში 2 კილო ხილი გავყიდო სამამოზებში, ბავშვებს პური მოუტანო. რა გავაკეთო, სამსახური არა მაქვს, არაფერი არა მაქვს. საპროტესტო აქციაზე კასპის მუნიციპალიტეტის მერთან ერთად მივიდა მხარის წმუნებულის მოადგილე, რომლებმაც მოსახლეობას განუმარტეს, რომ მეორადი გზა დამონტაჟდა მას შემდეგ, რაც ავტობანი დაიგო. მათივე თქმით, გადასასვლელი, რომელზეც მოსახლეობას გავლა სურს, უსაფრთხო არ არის. ხოლო რაც შეეხება სხვა საკითხებს, სიმონ გულედანმა განაცხადა, რომ პრობლემის მოგვარების გზებზე აუცილებლად იმსჯელებენ. მოსახლეობა, როდესაც ამ გზას მიეცა ავტომაგისტრალის ავტობანის სტატუსი და სტანდარტებში მოექცა, მის შემდგომ მოეწყო ეს ბარიერები, რომელიც ვერ აკმაყოფილებს მრუდი გადასასვლელი, რაც იყო აქამდე, ვერ აკმაყოფილებს ამ გზის სტანდარტის შესაბამისობას. აქედან გამომდინარე მოხდა ისევ და ისევ მოსახლეობის უსაფრთხოებისგან გამომდინარე და მოსახლეობის უსაფრთხოებისთვის მოეწყო ეს ბარიერები. ადგილობრივები გზის გახსნას დაუყოვნებლივ ითხოვენ. წინააღმდეგ შემთხვევაში ავტობანის გადაკეტვით იმუქრებიან.